სხვადასხვა ვებმოტივის, რომ მომცა საშუალება ამ პროექტში მიეღო მონაწილეობა და მე ვარ მარია ცრიკიძე 15 წლის. როგორც ყველა სკოლის მოსწავლე, მე ჩემი დროის ძირითად ნაწილს ვუთმობ სწავლას, მაგრამ დანარჩენ დროს ვუთმობ ჩემი ჰობების და ჩემი ინტერესების განვითარებას. ძალიან ბევრი თავშესაქცევი მაქვს, მაგრამ უმთავრესად ჩემთვის უმნიშვნელოვანესი არის ხატვა, სიმღერა და ფოტოგრაფია. ხატვა ჩემთვის არის სამყარო, სადაც შეუძლებელი არაფერი არ არის, სადაც თავი შენი წარმოსახვა, შენი გრძნობები, შენი ფიქრები, შენი ემოციებია და ამაზე ყველაფერი დამოკიდებული. შეგიძლია ფურცელზე ნებისმიერ რამე დაიტანო, რაც თავში მოგივა. და ჩემთვის ხატვა არის სამყარო, სადაც თავს ყველაზე კომფორტულად და ყველაზე თავისუფლად გრძნობ. ხატავ თანგუსფერ მუსიკას, რომელიც განწყობას მიქმნის და რომელიც მეხმარება ის ემოცია გადმოცენ ახაჩში, რაც შინაგანად გამაჩნია. ჩემი ოცნება არის, რომ ვიყო წარმატებული ადამიანი და საზოგადოებისთვის მისაღები პიროვნება და ასევე ხალხს, რომელსაც ძალიან უყვარო მე, ამაყობდნენ ჩემით მომავალში. ყველაზე ბედნიერი ვარ, როდესაც დროს ვატარებ ჩემი საყვარელი ადამიანების გარშემო და ვაკეთებ იმას, რაც სიამოვნებს და რაც მიყვარს. ძალიან ბევრი რამ მინდოდა, მაგრამ იყო ორი რამ, ის შეიძლება არჩევანს ვერასდროს ვერ ვაკეთებდი, ეს იყო ხატვა და სიმღერა. მაგრამ გარკვეულ ეტაპზე მივხვდი, რომ ჩემთვის პრიორიტეტი იყო ხატვა და ეს იყო რისთვისაც უნდა მიმეძღვნა ჩემი თავი. ეკვა მეხმარება გამითარდა პიროვნულად და ვიპოვე ჩემ თავში ის შესაძლებლობები, რომლებიც ჯერ არ აღმოჩენია და ასევე გავხდე საზოგადოებისთვის მისაღები პიროვნება. არს ადამიანებთან ურთიერთობა, ენერგიით მავსებს და უფრო ბედნიერს მხდის. ასევე მიყვარს სიახლეები, მიყვარს ახლის შესწავლა და მიყვარს ცხოველებთან ურთიერთობა, მათის რუნვა. რაიმე ოცნება გაგაჩნიათ, რაიმე მიზანი, რომელსაც გინდათ, რომ თქვენ ცხოვრება მიუძღვნათ, ყოველთვის იბრძოლეთ მისთვის და არ მოусმინოთ იმ ხალხის აზრს, რომელსაც თქვენთვის კარგი არ უნდა და ყოველთვის ეცადეთ, რომ იფიქროთ კარგზე და იფიქროთ პოზიტივზე. მოსმინდა, რომ გახდე წარმატებული არქიტექტორ, დიზაინერი და მინდა ვიცხოვრო ისეთ ქვეყანაში, რომელიც იქნება განვითარებული, სადაც ბედნიერი ხალხი ცხოვრობს და სადაც არ ექნება თავიანთი აზრის გამოხატვის შიში. კიდევ ერთხელ მადლობა ვუხდი ვეკუატივის და გემშვიდობებით.